Sağımşı dövüşü. Arçelü babdır çeba 39 dğe. Dara vitale babuaks. Amcu çi dara perspektiva gürli. Samazı visa obru dğevadın konsiliumşi. Patoğun laşa toğuşuya. Çölün stobarı da veli trot. Zotit zotze şem ugasreba şalver amişuli. Satsobe biya tfilişi mogasene batıda. Nu agu yenirse sütkot. Davit kot saubali barab. Sam saubars davit kept. Erti naçkote binde albat bevcer nanahi. Şeç bevcer gekte ban nanahi da. Tadı makule belçat. Bagram. Sütkot mev fikropula garko olu psikologiyu pasa şeyit savse. Sadi cihesta da kavşirevi trobalit prezident bu moit kova. Aberti siyu ჯეტი გაუშვა თამასთან დაკავშირებით. ამიტომ ვანო გასაგებია რომ შენახენ ახალ წარმოშობი და ახალციხე უნდა აღვედგინა და გაგრძელდეს ახალციხის შენება. მაგრამ ბაბუაჩები მიხელ სააკაშვილი არის გორიდან წარმოშობით. გორში მინდა ასეთივე ციხე. Ну горчи რო უნდა ციხე და ციხე პრეზიდენტისთვის ეს ერთი საკითხია, მაგრამ ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობ, რომ მიდის პარტიული არჩევნები ახლა და პრეზიდენტი ლაპარაკობს განუწყვეტლივ პირველ პირში. მე მინდა, მე ვაპირებ, მე ვაკეთებ რა ესე ვთქვათ ეს მე მგონი არც ისეთი ზერელი დაკვირვება არასაც ვთქვი. Ну ეს მე მგონი კარგად ჩანს. ასკო თუ დააკვირდები საარჩევნო კამპანია საპარლამენტში ასარჩევი დეპუტატების მაგივრად პრეზიდენტი საუბრობს ხო? როდესაც ცოტა ხნის წინ გადაათამაშეს და მერაბიშვილი გამოჩნდა ვერმა იფიქრა რომ ეხა მერაბიშვილზე აეწყობოდა ეს კამპანია იმიტომ რომ იგი იყო კაცი რომელსაც აქ გარკვეული ასე ვთქვათ პლუსები არჩევნების ვასაზით მაგრამ მეტყობა არ იმუშავა ფაქტობრივად მერაბიშვილის და ეხლა კვლავ დაბრუნდა სააკაშვილი და მთელი დღე სააკაშვილია ტელებატონ პრეზიდენტია ტელევიზორში დილი ჩართავ სააკაშვილია შუადღე სააკაშვილია საღამო საღო ღამე საღო სუ სააკაშვილია მეტი არავინ არ არის ამიტომაც ცხადია პირველ პირში საუბარი აბსოლუტურად უპრიანია იმიტომ რომ ეგ არის დღეს ყველაფერი ის აშენებს გზებს აშენებს ხიდებს აშენებს აღს ყველაფერს რა ბაღებს ციხეებს რა დარჩა რამე ასე შეყო რა შეიძლება აშენდეს ყველაფერს აშენებს სააკაშ ბასეინებს კურორტებს ასე ვთქვათ საბავშვო ატრაქციონებს ყველაფერს აშენებს ლაზიკას ლაზიკას აშენებს კი ლაზიკა ხოდა სწორედ ამასთან დაკავშირებით ესე ვთქვათ გარკვეულად ცდილობენ ხოლმე ეს დემაგოგიურ საბურველში გაახვიონ ეს თემა მაგრამ სრულიად ნათელია და ერთმნიშვნელოვანია რომ ეხლა ჩვენ რო პარლამენტს ვირჩევთ ეს პარლა აქ წდება პარლამენტის არჩევით ვინ იქნება ქვეყნის პირველი პირი 2013 წელს და შემდგომ ხო ასეა და აი ეკედა რა საბჭოება ჩვენ ვინ არის ის პირველი პირი აი ეგ მე მგონი თვითონაც არიციან იმიტომ რომ პირველი პირი დღეს არის სააკაშვილი არა აი ლოგიკით გაუგებარია ნუ ყოველ შემთხვევაში დღეს ჩემი აზრით ყველაზე მომგებიანი კარტი ნაციონალური მოძრაობაში არის ისევ პრეზიდენტი სააკაშვილი როგორც და საუნდა ვილაპარაკოთ ამას სხვა სხვა რეიტინგების აჩვენებს ნაციონალურ მოძრაობაში არ არსებობს ადამიანი რომელსაც მეტი ავტორიტეტი აქვს როგორც ჩანს ყოველ შემთხვევაში ან თუ აქვს ვინმეს პოტენციალი და შეიძლება ასეთ პოტენციალს თქვა თქონოდა ვანო მერაბიშვილს არ ვიცი რა მიზეზების გამო ეჭვიანობის სხვა რაღაც რაციონალური პოლიტიკური გათვლების გამო თუ შიდა დაპირისპირებებს ხა ძნელი ამაზე საუბარი მაგრამ ფაქტია რომ ეს კარტი დღეს აღარ თამაშობს ამიტომ ყველაფერი არის სააკაშვილი ანუ რა მნიშვნელობა აქვს ვინ იქნება თქვა პრემიერ-მინისტრი ხო ერთი შეხედვით თავარია ვინ განსაზღვრავს რაღაცებს შეიძლება იყოს პარტიის თავმჯდომარე თქვა ყარი ესეთი ქვეყნები სადაც პოლიტიკას განსაზღვრავენ ადამიანები რომლებსაც ფორმალურად რაღაც პოზიციები არ უკავიათ ხო ჩინეთი არის ჩინეთი კორეა რაღაცა ქვეყნები ხა ჩვენ სამწუხაროდ ხო დემოკრატიულ ქვეყნებში არ არის ეს როგორც ხო ასე რომ არ არის გასაკვირი ყოველ შემთხვევაში ფორმირებას ვინ მოახდენს პარლამენტის სიისა ხო ვინ არის ვინც გადაწყვეტილებს ვინ დააკომპლექტებს შემდეგ თქვა თავრობას ვინ იქნება ანუ ჯერჯერობით ესეთად ჩანს სააკაშვილი რაშა ერთი შეკითხვა მინდა დაგისვა და ფიქრობ რომ ტელემაყურებელმაც უნდა გამახვილოს ამაზე ყურადღება თუ გეგულება სადმე ესეთი კონსტიტუცია ეს გახსენებით
სადაც ერთი ხრივ ესე ქვეყნის პირველ პირს კი არა მხოლოდ უზარმაზარი ძალაუფლებით აღჭურვილ პირველ ქვეყნის პირს აირჩევდეს ხალხი და რამდენი რჩევდეს პარლამენტი და მათ შორის გარედან ანუ შეიძლება ქვეყნის პირი გახდეს ისეთი ადამიანი რომელსაც საერთოდ არ ხალხის მიერ ნდობა მაგრამ ესეთი არის ესეთი არის აბსოლუტური მონარქია მეგონა ერთად ჩვენ კონსტიტუცია ძლევა მის საშუალებას არა ჩვენს გარდა ხო ჩვენს გარდა მას ხო აი ეს არის უცნაურობა ანუ ჩვენი კონსტიტუცია იძლევა საშუალებას რომ ყოველად ურეიტინგო ხალხის უცნობი ადამიანიც კი მათ შორის შეიძლება ევროკავშირის მოქალაქეც მოიყვანონ და სხვა პრემიერ-მინისტრად არა ნუ გასაგებია ხა ჩვენი ჩვენი სისტემა პოლიტიკური სისტემა რომელიც რომელიც ეფუძნება კონსტიტუციურ რეფორმას კრიტიკას ვერ უძლებს იმიტომ რომ ბევრი ხარუზებია მათ შორის ბალანსის თვალსაზრისით ბუნდოვანია განაწილება ძალაუფლების და ძალიან ბევრი პრობლემებია სხვა შეეს რომელიც აი იდეალურად რო წავიდეს ახლა საქმე არჩევნებში ბალანსი იყოს და რა ახლა ოცნება რაც დასავლეთის ადამიანებს აქვთ ხო ესეთის რო იყოს ეს ძალიან დიდ პრობლემებს შექმნის ეს კონსტიტუცია როგორც ეს კონსტიტუცია დაახლოებით რა არის აი გზები რო კეთდება ჩვენთან ერთხელ რო აგებენ და მე 50-ჯერ რო გადათხმიანა თავიდან აგებ დაახლოებით აი ესეა 15 წუთის ასე ვთქვათ ნამუშევარია რა შექმნილია რაღაც ისე გადაწერეს გადმოწერეს 1-2 საათი დაწერეს და აი ესეთია ეს კონსტიტუცია რა თქმა უნდა მორგებული არის ერთ ადამიანზე ეს ადამიანი არის რა თქმა უნდა პრეზიდენტი ბატონი მიხეილ სააკაშვილი რომელსაც რა თქმა უნდა განსაზღვრულია რომ ის უნდა იყოს პრემიერ-მინისტრი და მას უნდა ქონდეს ისეთივე შესაძლებლობები როგორიც აქვს დღეს როცა არის ფაქტობრივად ყველანაირი უფლებით დაჯილდოებული და რაღაცა რომ ვითომ შეუმცირეს ხო გახსოვს რაღაცა ნუ ეს არასერიოზული აფერცა შეუმცირდა იქ რეალურად ყველაფერს განსაზღვრავს სასამართლოს ფორმირებიდან დაწყებული მე ჩვენ კოლეგებს მედიებშიც კი ნიშნავს დირექტორებს ხა რაზეა საუბარი ხო და მოგედა ფირმებში და კომპანიებში ნიშნავს და სადადგან საბავშვო ატრაქციონი ამასაც ისწყვეტს ხო და რომელიმე ეზოვე რომელ ქუჩას დაგვის ესეც მისი გადასაწყვეტი მაგრამ იცი რა მე სხვანაირად უყურ სხვანაირად ვიტყოდი რა უცნობი ადამიანზე არ არის მაინც დათვლილი და როგორც ჩანს ესეთი შესაძლებლობა იმ შემთხვევაში იქნება ეს შესაძლებელი თუ რაღაც უბედურება მოხდა და რევოლუციები და გადატრიალებები და აი ამ პერიოდის სისხლის და უბედურება რაც მე იმედი მაქვს რომ არ იქნება ამ სიტუაციაში შეიძლება ვიღაც ეგეთი ამოვარდეს ასეთ დროს როცა არის ასეთი დიდი ძალაუფლება კონცენტრირებული ხელში როდესაც არის ასეთი დიდი უკმაყოფილება საზოგადოებაში ესეთი დიდი უსამართლობა როცა სასამართლოს მიმართ არის პრეტენზიები პრივატიზაციის მიმართ არის პრეტენზია, ქონების განაწილების მიმართ არის, ამდენი უმუშევარია, ამდენი მშიერია, ამდენი დაჩაგრულია, გავსებულია ციხეები და ასე შემდეგ. ასე დროს ძალიან დიდი არის მუხტი, ხო? და ასე დროს მართლა შეიძლება რაღაცა მოხდეს და კონსტიტუციის პრობლემა სწორედ ის არის, რომ ეს კონსტიტუცია უწყობს ხელს აი ესეთ მოვლენების ესეთ განვითარებას. ესეთი შეიძლება ნაშა, რომ თუ მიხეილ სააკაშვილი გახდა თვითონ პრობლემა ნაციონალური მოძრაობისთვის, ნაციონალური მოძრაობას ექნება საშუალება პრემიერად დანიშნოს ისეთი ადამიანები, რომელიც ვერცერთ შემთხვევაში არჩევნებში ვერ გამოიმარჯვებდა, მათ შორის მისი ლიდერები და ასეთი მრავლად ყავს. რთულია თქმა, ეხლა მაღაზიასთან დაკავშირებით ილაპარაკო, ჩვენ თავი მაინც ამ პოლიტიკურ პროცესს ანალიზ თუ დავიწყებ, თავი არის რა მოხდება ერთი თვის შემდეგ ამარჩევნებში. ეს იქნება გადამწყვეტი, რა მოხდება შემდეგ. აი ეხლა შეიძლება შალბათ შემოგვიერთდება და სწორედ ამაზე ვილაპარაკებთ, ეხლა რა შეიძლება მოხდეს ამ ერთის გამოლობაში რეკლამა. გრძელდება კონსილიუმი, ჩვენ ისტორია ლაშატოხუში შემოგვიერთა და გამოაღწია ესე იგი საცობებში შალვა რამიშვილი, შალვასთანმა შეკითხვა მანამდე ამ შეკითხვა რომ მოვამზადო ორი სიუჟეტი, ორი ერთად ნახოთ ერთად, რომელიც ბევრჯერ გაქვს დანახი, მაგრამ საქმე ჭირდება ახლა. მეტი საქმე არა მაქვს, რომ ჩვენი აღშენებული ქვეყანა თქვენ გადაგაბაროთ და გაგკრევინოთ. მეხუთე პრინციპი. ეს არის გამარჯვება, ნებისმიერ ფასად გამარჯვება. რამდენი ლიპარით ბაღვაში არ უნდა გამოგვიყონონ, იმდენი დავითი დაიბადება.
ესე იგი შალვა მე მეხუთე პრინციპთან დაკავშირებით ვაქ და მეტი საქმე არა. ესე იგი თუ ჩვენ საქმე გვაქვს და როგორც ამბობენ ჩვენ კი არა თუ ხელისუფლებას და პრეზიდენტს თუ ხალხის მტრებთან გრეველებთან ლიპარეთ ბაღვაში კიდე კაი კაცი იყო და უწმინდურებთან გადაგوارებულებთან მუმიებთან და მათ ამ ძოლისკენ მოუწოდებს ნებისმიერ ფასად მოუწოდებს თავის მოხრებს ამ ნებისმიერ ფასში შედის თუ არა და უნდა შედიდეს თუ არა გაყალბება დაშინება ცემატყება და სხვადასხვა უკანონობა არა არ უნდა შედიოდეს შეკითხვის მისო. აი ამას გეკითხვი. ყოველთვის წინამდგომი ვარ რიტორიკული შეკითხვების ისე შედება. მე ძალიან მეყვარს რიტორიკული. ისე წავიყვანოთ განაცემა, თქოს კამერები არც არის ჩართული და რაზე ვლაპარაკობ? ლიპარეთ ბაღვაში არის ბიზინა, ხო? ნებისმიერ ფასად გამოუწოდა რა ნიგურისკა ნებისმიერ ფასად. მათ აქვს შიდა კლევები, რომელთაც ხედავენ რომ ცუდად არის საქმე. მიშა არ არის ჩვეული ძალაუფლების გაყოფას. მისი მართვის სტილი აბსოლუტური უმრავლესობით მართვა, ხო? იგი ვერიტას კრიტიკულ აზრს მაშინაც კი, როდესაც ამ კრიტიკულ აზრს წარმოთქვავს ქალბატონი, რომელიც მისგან დაშორებულია 200 მეტრით და არის აივანზე სადღაც. ხო გახსოვთ ეს თელავში? უკანონობა ჩამოდის. უკანონობა და უკანონობა მაწუხებს და გაიქცა ეგრევე. და შესაბამისად, ეხლა ესეთი ამ ადამიანის ნატურა ეს არის. და აქ თვითდარწმუნების ძალიან მაღალი საშუალებები. ამიტომ მას ეხლა ან იმ მომენტებში როცა მას ეძახის, ჯერა რომ ის არის ჯიდაი და არის ძალის ნათელმხალეს და მუმიები, ლიპარეთ ბაღვაშიები და ვამპირები უნდა რომ დაეპატრონონ მამას. და როგორც ვან ჰელსინგი ესე ცნობილი გმირია, არეპუება არანაირ მეთოდს და ნიურით ვერცხლით და რაღაცებით ებრძვის უწმინდურებს, ხო? ასევე მასაც გონია რომ ეს ყველაფერი უნდა გამოიყენოს და გვეუბნება ჩვენ რომ ჩვენ ყველაფერს გამოვიყენებთ. არა მარტო გაყალბებას. აგერ მოძრავ მექანიზებული ოსვენცემიც ნახეთ, ხო? რაღაც პეპლების მერე პეპლების შესაძამზე ხო თქოს რომ ესო ადამიანებს არ ერთჩისო ეს გაზიო და ცოტა ხანში იტყვიან რომ პირიქით სასარგებლოც არისო და ვალდებულებას აიღებს კომისია უწყებათ შორის. არჩევნებს პეპლებს არერჩის ისეთ ყობა. უწყებათ შორის კომისია აიღებს იმას, რა ქვია. ეს იცი ვის არჩის ეს გაზი? შუაშისტებს რო ვეძახი. იმიტომ ეგენი არიან ჭერლო პეპლები, ნუსგაფრინდები და ნუსფონდები, არც ბიზნეს არ მომდა და არც მიშა. მაგის მაგაც შესაძლებლად ხარ რომ ეს გასწამას. ხო, ანუ აი ეს ჭერლი პეპლები, აი იცი აი თანაბრად არის ბოროტება ორივე მხარეს და აი გა აი თუ ორივე მხარეს არის ხო და აი წერილი პეპლები მაგაც ინახა მაგრამ შალვა უკაცრავად ერთი მე დაკითხა შენ რაც ლიტერატურა ჩათვალე მაგალითად მე ლაშას მე დავკითხო რამდენად რეკორდულია ეს ნებისმიერ ფასად დღეს გადავშალე დიდი რეზონანსი ჩვენ უდესე მაგ და იტყვიროს ვიღაცა რომ დეტალია მაგრამ არ არის ეს დეტალი სადაც ეწერა იმ რომ ყველა ბილბორდი ყველა სარეკლამო ბანერი არის ესე ვთქვათ დაკავებული ნაციონალების მიერ ქუჩაში აბსოლუტურად და ადამიანი შეიძლება გაუჩნდეს აზრი რატო სხვა სამაშურო ტაქსი სამაშურო ტაქსებში ტრიალებენ მეტრო ლიფტი მეტრო ყველაფერი ლიფტი რავი სახურავი ესე ანუ ეს ნებისმიერ ფასად კი ეს ყველაზე კულტურული ფორმა არც ესე რიტორიკულია დაშადაბეთ ახლა არ არის რიტორიკული ეგ არის ძალიან სახიფათო ფრაზა არის მე თან სერიოზულად უყურებ ესეთ ნათქვამებს მე მახსოვს მაგალითად ბერმა ჩათვალა ნულოვანი ტოლერანტობა გახსოვთ ხო რა მოყვა მას ხო მოყვა ქუჩა დარბობდნენ და ისროდნენ ხო და რამდენი ადამიანის ის ვიცით ხო ისტორია ტყილა გამოასალმეს სიცოცხლეს ეხა ამაზე იმდენი თქვა რომ ეხა აღარ გავიმეო ამიტომ საერთოდ ეს რიტორიკა არის ძალიან მცდარი და დასახიფათო იმიტომ რომ ჩემი აზრით უბიძგებს სერიოზული სამოქალაქო დაპირისპირებისაკენ როცა შენ ამბობ რომ იცი რა მე ვარ ერთადერთი და მართალი პატრიოტი კაი კაცი ესე იგი მე მიყვა საქართველოს და ვინც ჩემ წინამდებ არის ყველა მტერია პუტინია ყველა პუტინია ეს სხვა სახეში ფსბ-ა გრუა კორუმპირებულია თან მარტო კორუმპირებული რო თქვას კიდე იტყვი რომ აქეთ ვიღაცა მაფიოზია და აქეთ პატრიოტია ხო ასე არ ყოფს რა სამწუხაროდ დღეს გუშინ წინ განსაკუთრებით ძალიან გააქტიურდა და აგრესიული ფორმები მიიღო ამანა თუ დააგვირდა ერთი პერიოდი შედარებით რბილი იყო სიტუაცია ეხლა ესენი ამბობენ ან ჩვენ ან მოღალატეები რა ეს რას ნიშნავს ახლა ნებისმიერ მაში რა გამოდის რომ კანონიც არ გაინტერესებს ხო შალო გაინტერესებს კანონი რო შეიძლება რიტოლიკა არა ვიცი ამ ბოლო დროს მზის ამურქვევთან როგორ არის ამ ბოლო დროს გააქტიურდა სააკაშვილი მოდი ახლა აზე ვილაპარაკოთ ცოტა ამაზე ვისაუბროთ ახლა ჩვენ ერთ წუთი თქვა რომ ისაჩენ იმ სვილეთ შემოშალვა
ის რითაც ჩვენ გინაროს ასე ვთქვათ განხეთეოდა თემა სახოვროთ აქციო მე მესმის რომ ეს შენ ხუმრობით ზემოდან დაგეკეთებს არის არ არის საქმე ის არის როდესაც პრეზიდენტი მომსვინე ქეირი რა შქვია და დავინახოთ როდესაც პრეზიდენტი მოუწოდებს ნებისმიერ ფასად ბრძოლისკენ მას ნიშნავს რაც ლაშამძად ქვეყანა გაყო ორ ნაწილად და ერთ ნაწილს პირდაპირ მოუწოდებს მეორესთან ანგარიშ თორემ აქამდე მოდივაც აკეთებდა ჩარეცხილების თემა ავიღოთ ხო მაგრამ ძალაუფლების დაკარგვის პრობლემა არ იყო შალო ჩებოკარგო ეხლა ძარჩევნებზე საუბარი და როცა გავაცნობიეროთ და ლაპარაკია სამართლიან არჩევნებზე ჩვენ გადავალთ თუ სხვებზეც ვისაუბრეთ და სადახეთ რა სამბობს არჩევნებთან როგორც კი ამას ამბობ ნებისმიერ ფასად არჩევნების იდეა იკარგება იმიტომ რომ ხო შეიძლება შემტერთან ჩაატარო არჩევნები ხო და ვასკო ჩვენ რას ვაწვევთ ეხლა რომ ეს ცუდია არა ჩვენ არ ვაწვევთ ჩვენ ხო არა ჩვენ და დავინახოთ რა ვითარებაა რა ვითარება გეტყვი ზუსტად გეტყვი არ მინდა მიკი მოკლეს გარეშე ხელისუფლებაში არის ორი გუნდი ერთი გუნდი ეუნება მიშას ვიცი მე ავიდა ვიცი ისე წარმოვიდა რომ ის თმაც არ მინდა ხა დასახელება ერთი გუნდი ეუნება მიშას ან აქვს ესეთი მოსაზრება რომ მოდი რა დაუწეროთ რა ეს 40 თუ რამდენიც არის 50-ზე მეტი არა და მე ვემუშაოთ და მე იქ შიგნიდან დავშალოთ შევიყვანოთ ეს ხალხი რა შეიძლება ისე რა რომ არაწდეს ერთი ამბავი და არ მიიყვანოთ საქმე არეულობამდე მეორე ნაწილი განსაკუთრებით ამ ნაწილის ხელმძღვანელი და უფროსი არის სააკაშვილი ძახის რომ 20-ზე მეტი არ დამენახოთ იქ პარლამენტში ეს არის ორი დაჯგუფება თვითონ შიგნით ეხა ერთმანეთს ემტერებიანო ვერ იტყვიან ეხა რომელი აზრი დაიმახვებს დამოკიდებულია ჩვენზე რამდენად მივაწვევთ აი როცა დაგვიწერს ხარაპიშვილი ჩემი აზრით 20%-ს 25%-ს მერე რომ ან რაღაც აი ეგზიტ პოლი რომ გამოცხადება და იწერეთები რომ გადაეხოა გოგორი შვილს ეს მოხდება 8 საათზე რუსთავი ორის ეთერში აი მერე უნდა წავიდეს ამბავი მერე უნდა ჩვენ ვიზევნოთ ჩვენი გამარჯვება იმიტომ რომ იქნება პარალელური დათვლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი რომ ეს არ მოხდეს შვიდობიანი მეთოდებით არანაირად რევოლუციურად მაგრამ შვიდობიანი ზეწოლით უნდა დაწერონ ის პროცენტები რომელიც მართალია აი ეს არის ანი და ბანი ისთვის ემზადება ჩვენ სწორედ ამას ვაკეთებდით რომ დავიწყეთ რომ ვაკეთებთ დღევანდელ ანალიზს ეთახმები ესეთან ის ესეთი წბავე ვითარება არის ასე ვთქვათ ეს ხო აღარ არის წინა საარჩევნო ვითარება იცი რა მე ვფიქრობ რომ ვითარება თუ მაგ ლოგიკას გავყვებით უფრო მწვავეა ვიდრე შალვა ну გასაგებია შალვას პოზიცია შალვა ცდილობს თქვას რომ რა უნდა გააკეთდეს, მაგრამ ჩვენ უბრალოდ ლაპარაკობდით რა საფრთხეები არის, ესეც არის მნიშვნელოვანი რა. ხა საფრთხეები ძალიან სერიოზულია, იმიტომ რომ თუ ეს გაყოფა მოხდება ამ შემთხვევაში ესე მარტივად შეიძლება საქმე აწავიდეს რა, რომ ეხემში იქით აქეთ რაღაცა სიტყვის ის ჩაეხუტება, აქეთ ხובი ერთმანეთს ჩაეხუტებიან და ორი გუნდი ერთმანეთზე ხუთ ჩაეხუტებაში იქნება. ვინაობს რომ ყველაფერი კარგად ჩაეხუტა. ეხლა ის სხვა ის ან მთელი პროცესია ხო, პროცესია საუბარი. არჩევნებამდე რა იქნება, ეგეცა თავსატეხია ხო, აქ ახლა რატო ხდება ეს გადაადგილებები ან ჩვენ ოთახნის წინ ამბობდით შინაგან საქმეთა სამინისტროში რატო ხდება ისეთი კადრებზე აქცენტის კეთება რომელიც უფრო მეტის გამკეთებელია ბჭყალებში ვიდრე აქამდე იყო აქამდე რა იყო გასაგები ახლა უფრო მკვეთრი ადამიანები იკავებენ გარკვეულ პოზიციებს შიგნით რაღაცა რთული სიტუაციებია გართულდა ფული ასე თქვათ საფინანსო სისტემა ინგრევა ხო გზადაგზა ხო ვითომ არაფერი მარა რა ხდება საბანკო სისტემაში მე არ ვიცი ამას რა გაასწორებს ხო ამდენი ბანკის საბანკო სისტემაში პრობლემებია ხდება აბსოლუტური ასე თქვათ დავარდნა რეპუტაციისა ქართული საფინანსო სისტემის სასამართლო რა იყო და ეხლა იმის მე ამარჩევნებს შემდეგ რა დაქვს რა შეგჭება ხელში ხო რა სასამართლო შეგჭება ეს ადვილი თემები არ არის რას საფინანსო კონტროლის ინსტიტუტები როგორცა კონტროლის პალატა დაემსგავსა იმას რა ქვია ოღ რა ქვია გესტაპოს კი არა ფინანსური ფაქტებია არა ფაქტები რო არის კი არის არა შერასაც ანუ ეგეც ცნობილი ფაქტია მაშინ მო პერსპექტივა არა არა ჩვენ მე ვლაპარაკობთ აი შენ თამინდად ერთი სიუჟეტი მინდა ნახო პროფესორმა მოდი ერთს ვიტყვი რა ჩვენ ამაზე რო საუბრობთ ეს ნიშნავს რომ კი არ უნდა დაველოდოთ რა იქნება პირველ ოქტომბერს და მეორე დღეზე კი არ უნდა იყოს ორიენტირებული. როდესაც ამ თემებზე ლაპარაკობთ, ჩვენ დღეს უნდა გავაკეთოთ ალბათ ამისთვის არის, ხო? ყველაფერი რომ რა შეიძლება ნაკლები ზიანი იყოს იმ არჩევნების შემდეგ, რომ დღეს იქ შევქნათ ის პირობები, რომ მაქსიმალურად უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, სამართლიანი არჩევნები
დაერქვას ამას, ხო? კი არ დაერქვას, გაკეთდეს რა. ძნელი ამოცანა, გასაგებია, მაგრამ ნუ აი ეს არის ორი ამოცანა, ან ველოდები რომ არაფერი არ გამოვა და მაინც თავზე დაგვამხობენ ყველაფერს, ეს არის ერთი მიდგომა და მეორე მიდგომა არის რომ ეგრე არ არის და მოდი ეხლა ვიჭიდაო იმის ხო, ამიტომ ლაპარ, ამიტომ ამბობთ ამას, მე მგონი მე თუ სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, რომ რეალობა არის ეს მოცემულობა, მოცემულობა ძალიან ცუდი და როგორ უნდა მოხდეს აცილება, იმიტომ რომ შეიძლება თქვის დასაკვირი ერთ-ერთი გზა, მე ფიქრობ რომ საკმაოდ ბევრი ამაში რეალიზმი, მაგრამ ბევრ ხიფათებს შეიცავს. ვარდი უეკლოდ ის მოუკრებია. არა, უეკრებია, არა, ვარდი რომ ვსაუბრობთ იმაზე, რომ 39 დღეა დარჩენილი, ეს არჩევნები არ არის ჩოულებრივი არჩევნები. გასაგებია საერთოდ. და მე მეცდეთქვი, შეხედოს, მე წინაზე უთხარი ლაშას და ეს არ არის კომპლიმენტი. შე რო ესე საუბრობ ტიპაჟიდან და შენ გამომდინარე, ეს ჩემთვის ახალი არ არის, მაგრამ მე ბძაბავს გარკვეულწილად. მეც ხომ აქვს რაღაც გამოცდილება ცოტა ამ პროცესებში, ხომ აქვს ნამდვილად. აი ლაშაც რო ესე საუბრობს, თქვა პირადო პირო თუ თქვა, უფრო ზომიერია, ესე ვთქვა და ნუ ახლა რა ვიცი, ხა პოლიტიკაში ვერ ერქვა პოლიტიკოსია თუ არ არის, ახლა რაც ლაშა ეს საქართველოს არსებობს დამოუკიდებელი ლაშა ის მე მონაწილეობს ამ პოლიტიკაში და ჩვენ ესე ვსაუბრობთ 29 დღით არჩევნებზე, არჩევნებზე არ ვსაუბრობთ. ვსაუბრობთ რაღაც სხვა პროცესზე. ამ პროცესზე გავაგრძელოთ საუბარი ჩვენ რეკლამის შემდეგ. მე არიან ლაშა დუღოში და შალვა რამიშვილი. შალვა, მე ამისფერ სურიტორიკული კითხვები და დავსვათ. ეხლა ერთი რიტორიკული კითხვა, ურიტორიკული სიკითხვა უნდა დაგისვა, უფრო ერთი სიუჟეტი ვნახოთ მანამდე. ულები რო კი უნდა გამიმარჯვოთ, ძალიან მაგრა უნდა გამიმარჯვოთ, ისე მაგრა უნდა მოიგოთ ეს არჩევნები, რომ აზრადაც არ მოუვიდეთ მერე თითის განძრევა და თავის უწმინდური ხელების რამის გაკეთება. შემძანერო ორი ჯგუფი კამათობსო რამდენი პროცენტი დავწეროთ. ეხლა მე რიტორიკულად ვინდა კითხო, მე მგონი დამთავრებული ამ კამათი და დაამთავრეს სისტემა და სულიად ღია თქვა რაც უნდა იყოს. არა, ეს ძალიან მაგრად როგორ ფიქრო, რამდენი პროცენტია? ო, ოცნებას უნდა რომ დაუწერონ მათი საუკეთესო ოცნება, ოცნებას გქონდეს 20%. მე შევიდა ყოველგვარი ეს წყაროები შეიძლება საცავ, ეს მან თქვა 70% ნაციონალურ მოძრაობას. აი ეს არის ძალიან მაგრად. აქ ამავე დროს გითხა ნაციონალურ მოძრაობას, ყველა ვიცდობთ, იქ კამათი დასრულებულია. არ არის ეგრე, არა? იმიტომ რომ ეს არის თვითონ მიშას სურვილი, მიშას ტოლვა, მიშას ნდომა, მიშა არის ხარიზმატული ლიდერი, მიშაზე აგებული მთელი ნაცმოძი, ეს უკვე კაცთა პარტიის ეს არის კლანი, ეს არის დანაშაულებრივი სინდიკატი, სადაც ყოველას თავისი ადგილი აქვს, არიან სპიკერები, კონსილიერები, შემსრულებელი, ჯარისკაცები, 20-მეთაურები და ასე შემდეგ. მაგას თავიდანვე, აი დღეს მაგალითად ეს არ ნიშნავდა 70%-ს. ეს შეიძლება ნიშნავდა, მაგრამ არ არის გადაწყვეტილი ეგსაკითხი, იმიტომ რომ და ვინ ეკამათება? ეკამათება ის ადამიანი, რომელიც ეუბნება, რომ აი ჩვენ ეს რო გავაკეთოთ, მაშინ ძალიან ბევრის გაყალბება მოგვიწევს და ამაზე თვალს დასავლეთი არ დახუჭავს, რადგანაც ალბათ ამას ეუბნებიან, რომ ბიძინა მოისყიდა ევრო ასამბლეა, ხო? ეს ხო გაჟღერდა რა, გავიდა ეთერში, რომ ეს სიგიჟე რა. მე უფრო იმაზე მინდა ვილაპარაკო, არა იმაზე, რომ რა ხდება ახლა. რა ხდება ახლა ჩვენი არქივის მეშვეობით, იცის ყველამ. მე თუ შეიძლება შემოგთავაზოთ იმას, რა უნდა გაკეთდეს, რომ ეს ასე არ იყოს და ძალიან სწორად წაიყვანო შენ საუბარი იქითკენ, თუ რა უნდა გაკეთდეს. პირველ რიგში 29-ში, როდესაც თბილისში იქნება აქცია, უნდა წავიდეს ყველა, ვინც არის 26 მაისს, ის უნდა წავიდეს, იმიტომ რომ არჩევნებამდე 2 დღით, თუ ჩვენ 9 მილიონ ადამიანს თბილისის ქუჩებში მთელი საქართველოსთან გამოვიყვანთ, ეს იქნება უმძლავრესი დარტყმა სააკაშვილზე, ეს იქნება მის გუნზე უმძლავრესი დარტყმა და ის მიხვდება, თვითონაც მიხვდება, რომ ესე არჩევნების გაყალბება, ეს ერთი. და მეორე, მე მინდა მოუწოდო თვითოულ ტელემაყურებელს, რომელიც ჩვენ გვიყურებს, გვიყურებს მაესტროს კავკასიას, ძირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ თუ გინდათ რომ უბედურების მიმართულებით არ გამითარდეს სცენარი და ყველაფერმა ჩაიაროს მეტნაკლებად შვიდობიანად, თქვენ თუ გინდათ რომ შეიცვალოს ვითარება, მაშინ ნუ გეშინიათ. ნუ გეშინიათ ნიშნავს შემდეგ: მე რომ მირეკავთ, ჩემო კარგო ტელემაყურებლებო, რო ჩუმად მეუნებით ყურში, რომ აესა და ეს ფაქტი მოხდა, ჩემზე აეს ზეწოლა განახორციელეს, აეს ვიცი, გამოდით ტელეეკრანებზე, თქვენ დაასახელეთ თქვენი ვინაობა და ვიბრძოლოთ ერთად. თელასის თანამშრომლებს მიმართავ. ყველამ ვიცით თბილისში, ვიც სამსახურში ვართ, რომ თელასის თანამშრომლებს გაგდებენ სამსახურიდან, იმიტომ რომ ხართ
ოცნების ხარდამჭერებიან გაიარეთ იქ მიტინგზე. არც ერთი არ ლაპარაკობთ ამას, არც ერთი არ საუბრობთ ამას. რაღაცის გეშინი აქვს, რაღაცას ელოდებით. აი ეს უნდა გავაკეთოთ, ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, ამაზე უნდა ვიუჟელოთ, რომ თითოეულმა ჩვენთან განმა, ვისაც ახლა გაქვთ რაღაც კონკრეტული ინფორმაცია, ან მე მითხრათ, ან უთხრათ ვასიკოს, ან უთხრათ არასამთავრობო ორგანიზაციებს, გაახმაუროთ, იბრძოლოთ, თქვათ, მიუთითოთ, შეეკამათოთ და გვაქვს იმდენი რესურსი, რომ ეს ხმა მივიდეს. ეს ძალიან კარგია, მაგრამ ერთი ამავე დროს დავთვალოთ, რადგან ეს თქო ბრძოლა გამოცხადებული, რა ხდება და მე ვფიქრობ, აბა ერთი საკითხი მინდა ვთქვა. მე გადაცემის დაწყებამდე შალვა ეს ლაშა უფრო ადრე მოვიდა და ჩვენ საუბრობდით ერთ საინტერესო თემაზე. ხო ჩვენ ყველა ზღვა გამოცდილება. 6 ოქტომბერს დაინიშნა თბილისში თბილისობა. თბილისობა გამოცხადდა. Ну, пикровди, დღეს ეს არ არის უბრალოდ ამბავი და არ გიდახა თავდაბლობა რაღაცას ხვდებით. ეხლა რა შეიძლება საქმე? ეს დავანებო თავ იმას, რომ ყოველ ოქტომბრის ბოლოს ინიშნებოდა ბოლო შაბათკვირას. ანუ ესე იგი, პირველში არჩევნები რო ჩატარდა, ჯერ ოფიციალურად არც ერთ შემთხვევაში არჩევნები არ იქნებოდა გამოცხადებული და რომელიმე ესე ნორმალურ ქვეყანაში, გინაც მერიას ეს გადაეწყვიტა, ეტყოდნენ ჭკუაზე თუ ხარო ეხლა ეტყოდნენ ამ ხელა ღონისძიება გაქვს ჩაფიქრებული და შუაში აკვეტებ ამ ბანკეტს. ამ დროს შედეგები არ არის გამოცხადებული და მოსალოდნელია ბევრი რამე. ანუ მე ასე თქვა მინდა რომ დავფიქრდი, ვინც ამ 6 გამოაცხადა, ეს უნდა ვიცოდეთ და მე შენ 29-ზე კიდე ჩვენ დაუბრუნდებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია. ვინც 6 გამოაცხადა, მე ესე ვფიქრობ და შენი აზრი მაინტერესებს. მან რომ სცენარი დაწერა უკვე ესეა, რომ აქ 6-ში პირველში გამარჯვებაც არის გამოცხადებული, უკვე გასალახიც გალახულია, სარგებელიც მიღებულია, ქუჩებიც დახვეტილია და უნდა იყოს უკვე კარწინკა, როგორც ვეძახით და მეც ვისწავლე ტელევიზიის ენა, ხალხი ჭამს მწვადებს, ჩურჩხელები ევლება, რაღაცა თქვა ბიჭები საწნახელში დგანან და წურავენ ღვინოს, აი ეს სქემა. ბიზნეს არ არის ამას. აი ამ სქემაში, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ეს არის თუ არა რეალურად ამაზე მორგებული სქემა. ბიზნეს არ არის სქემაში. ეს ამ სქემაში არც ბიზნა, არც არავინ არ არის. იძინა არც შენ არც მე არც ლაშა ამ სცენაში არ არის არა ეგრე არ არის არასწორი სქემა მაშინ სქემა თუ ჯერ მე გეკითხები ეს არის თუ არა ეს სქემა თუ შემთხვევით არის გამოცხადებული ეს ესე ვთქვა თბილისობა ამაზე ვისაუბროთ ვისაუბროთ კი ბატონო ნუ ფაქტია რომ ის სიტყვები რაც აჩვენეთ თქვენ ტელევიზიით რომ ნებისმიერი გზით უნდა გამოიმარჯოს თან გამოიმარჯოს ძალიან მაგრა საფეხბურთო იმით რომ იმჟავს 7-0 მაინც ეს ნიშნავს რომ სულ ცოტა 2/3 უნდა კონდეს, მაგრამ ახლანდელი კონსტიტუციით კიდე მეტი უნდა კონდეს, 3/4 თუ გინდა სულელი. ახლა 3/4 გადათვალე რამდენია და მეხვდები, რომ ეს ძალიან ბევრია რა, ეს 75%-ია საბოლოოდ, ხო? ხო და ახლა მაგ ლოგიკით ყველაფერი უკვე ჩაწყობილია, ყველა თაროზე დევს, ხო? შესაბამისია. მასკემაში, ანუ რამდენი პროცენტია, რომელ რეგიონში რამდენს აიღებენ. ეხლა მე მახსოვს მელაშ ბატონო მელაშვილმა ჩაატარა ხოთთან ერთად ის პრესკონფერენცია გასოს, ხო ეს ჩიპი როიპოვა რა, რეები აღრესხული, ხო ეს იგი ვის რამდენი თეფში აქვს, ვინ არის თეფშის დამფენებელი, ვინას ფიქრობს, ვის ინათესავის ადმუშაობს, როგორ მუშაობს. ეხლა ესეთი ტიპის ინფორმაციას რა შემთხვევაში აგროვებ? ხო, თუ გინათ წესიერი არჩევნების ჩატარება, ასეთ ინფორმაციას არ აგროვებ რა. თუ არ გინდა ჩატარება, ხო, მაშინ აგროვებ, იმიტომ მაშინ რაში გჭირდება შენ თეფშებს ვინ აყენებინებს სოფელში, ვინ არის ლიდერი, რომელიც ეხმარება მეზობელს, აი რაში გაინტერესებს ეს ინფორმაცია, ხო? რა შეიძლება რისკის შემცველია რეჟიმისთვის ესეთი ადამიანი და იმიტომ ჭირდება. არა, იცი რა, თუ პატიოსნად გინდა არჩევნები ჩაატარო, თუ გინდა ჩაატარო, მაშინ მაგ ეგეთი ინფორმაცია რაში გჭირდება? რას ნიშნავს რისკის შემცვლელია? წესიერი კაცი, რომელიც თავის მეზობელს და თან სოფლეს დაეხმარა, რომ სიკეთე კონდეს, ხო, რომ უყუროს ინფორმაციას, აი ეს ინფორმაცია რა შეიძლება. ეხლა 6-6-თან დაკავშირებით, ეხლა ეგეც ეხლა რა თქმა უნდა ალბათ რაღაცა დეტალია, რომელიც მოგებული უკვე წინასწარ მოგებული პოლიტიკური ძალის სქემაში ჯდება. მე არ ვიცი ახლა. შეთქულების თეორია აბაზე ვერავინ მერიტოს. ახლა 6-ში ჭკუა ყოფილი ადამიანი. აი შენ უკაცრა შენ რას ფიქრობ? თვითონ შენ ლოგიკაში მოყვები, ჩვენ რა უნდა ვქნათ? მე ვისაუბროთ. ესენი როცა 6 ნიშნავდნენ, შენი აზრით დატო დანიშნეს 6-ი. შეთქულები დანიშნეს ეს 6-ი თბილისობა. რა არის ცი ამ ხელისუფლებას ხშირად შევიათ რურწმენებით რა.
და რაღაც რა ხდება ოქტომბერს არის რა კარნავალურ რაღაცებისათვის დიდი მნიშვნელობის მინიჭება ესეც შევია კი ამიტომ ექვსში რომ დანიშნეს შეიძლება ეს ლოგიკაც არის რომ ნაცემია მაგრუს უკვე და წვას ჭამს თბილისი მაგრამ გარწმუნებთ ახლა მე ვიცი რა რა მოხდება ვაშალო მეორე საკითხია მე გეუბნები რომ ამ წუთში შეიძლება ვასიკო შენ ახლა მწუ იმ კაცის თავში რა ხდება ის თავში არ არის თბილისში ის მართველი გუნდი შენ ისეც ლაბარაკობ რო კამათობს დაჭდა და გადაწყვიტა ექვსში გამოაცხადა თბილისში მე ვერ ვიტყოდი რომ ესე გადაწყვიტა იმიტომ რომ გეტყვი რა ახლა ძალიან მარტივ რაღაცას ამ გუნდს აქვს ძალიან სერიოზული იაგლიშები შეიძლება ვიღაცის პირადი ინიციატივა შეიძლება არ შეთანხმდა გუნდთან შეიძლება გულავამ თქვა რომ ექვსში გავაკეთო და მიშამ ესე შუა კეიფის დროს უთხრა გააკეთე რატო გონია რომ ყველაფერი არის მათი ძალიან მნიშვნელოვანი მუშაობის შედეგი აგერ თქვენ არხზე ხო გავიდა ძალიან სერიოზული საინტერესო ჟურნალისტური გამოძიება სადაც აღმოჩნდა რომ ამ შტერებმა 30-40000 ლარი შეატანინეს ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე შეაწირინეს იმ პირებს რომლებიც 30 ლარს თხოვენ ბესო კურდანიძის ანუ არ არის ეს სისტემა აწყობილი არ არიან ესეთი მაგრები არ ფიქრობენ ყველა ნაბიჯზე არ აქვს აწყობილი გავიგე ეს უთება რომ დავუთოთ ანუ შენ ამბობ რომ 6 ოქტომბერის შემთხვევით გამოაცხადეს სავსები შესაძლებელია რომ შემთხვევითაც გამოაცხადეს უნდათ გამოეცხადებინათ 15 ან 20 და მე თქვენს რომ 6-ში გავაკეთოთ მე როცა ჭადრაკში დავდიოდი და შენ გული კარგად თამაშობ ჭადრაკს მას სულ ყოველთვის მასწავლი და მასებელი წერეთელი იყო გვარა ცხოთა შორის და ყოველთვის უნდა სვლას რო გადია არჩ მე ციგერესთან დავდიოდი მიასნას ბავშვის სკოლა ხო მე პირველში ხო და როცაო სვლას გააკეთებსო მეტოქეო გინდას გეჩვენებოდეს რომ ის აი ახლა ამ წუთში მოსაკლავი ქო არისო და შემთხვევით არის გაკეთებული და რა გებრიელია კიდე ბევრი იფიქრეო რაც უფრო მეტად გეჩვენება შემთხვევით და მე რეაიღო მე ამ ლოგიკით ავ შენ ესე გითვლიო შემთხვევით არის მე დაлашავენ გული ვთვლით რომ არ არის ეს შემთხვევით და მე თუ რამე ცოდნია მათი მექანიზმის და ლაბორატორიის ეგეთ გადაწყვეტილებს აქ ამისთვისაც უნდა ვიყო მზად ამ სცენარში მე უნდა გითხრა თბილისობის სცენაში ჩემასაც გეტყვი რომელსაც ისინი დგამენ ის მტრები და უცმინდურები არ მონაწილეობენ მოსახლეობის დიდი ნაწილი ამ თბილისობის სცენარიდან წაშალეს. ეხლა რეკლამა და ამაზე ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ. გზელდება კონსილიუმი, ჩვენ სტუმრები არიან ლაშა ტუღუში და შალვა რამიშვილი. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რა არის ესე ვთქვათ მოსალოდნელი. ნუ შალვას მიაჩნია რაღაცები უფრო შემთხვევით არის. მე ფიქრობდა ლაშაც ესეა რომ შეიძლება რაღაცებს მაინც ზათუნა ვიყოთ, მაგრამ ეხლა ერთი რამე დაგითხრა. საუბარია ხშირად რომ ეს არჩევნები და ეს პროცესი უნდა შეფასდეს ისეო, არის სანდო საერთაშორისო ორგანიზაცია. რა არის ამ საერთაშორისო ორგანიზაციის სანდოობის ტესტი? მართალი გითხრა, არ ვიცი და შეიძლება მეტი ურთიერთობა გვაქვს. აი მაგალითად, არის თუ არა ტესტი, თქვა ამაზე და ბესო კურდანიძის ფილმი, როგორ პოზიციას დაიკავებს ამ ფილმის მიმართ, თორსა პირველივე 100 კაცი და გამოაშკადავდა რომ თაღლითურით არის შეწირული ეს სტაციონარული ფული, საერთაშორისო იმ სამარშრუტო ტაქსებში და ბილბორდებზე, ეს თაღლითობით შეწირული ფული იხარჯება. აი ეს მაგალითად ეს პეპლების რო დაწამლეს ხალხი გაზი რო გაუშვეს, ამას უყურებენ თუ არა და დაშვებიან ეს სანდო ორგანიზაციები, როგორ მიხვდეთ რომ სანდოა? არა, ნუ ახლა მინიმალურად ესე რომ შევხედოთ, ყველაზე უბრალოდ სანდო არის ცნობილი ორგანიზაცია, რომელიც ყველა მიცის და ხო, ნუ ახლა მე ვამბობ ეუთო სხვა ორგანიზაცია, მე ვამბობ შედარებით ესეთ ორგანიზაციებს რა, რომელიც NGO-ს ტიპის საერთაშორისო. ხო, ნუ ეგეთი ტიპის ორგანიზაციები მიღებულია მათ უკან დგას სანდობას განსაზღვრავს რა დგას უკან. შეიძლება. ხო, მეორე მიდგომა, ესა ყველაზე მარტივი მიდგომა. მეორე მიდგომა არის, ნუ რეპუტაცია, ხა Human Rights Watch ეგეთი ორგანიზაციები, რომელიც რეალურად იცავენ, სადაც მიდიან, პრობლემები ექნებათ ნაწარმომადგენლებს და ასე შემდეგ და ნუ ეს გამოსტილი და აპროპირებული ორგანიზაციებია, ნუ. ეს ნიშნავს, რომ იცი რა არის? რეიგანი ცნობილი არ უნდა გამოვიყენო დავერიაინო პრავერიაინო სიტუაცია უსულო. იცი რა, ჩვენ სამწუხაროდ მაინც ეთყობა ჩარჩენილები ვართ რა. ერთი ფეხი გადავდგით საბჭოთა კავშირიდან სადღაც, მაგრამ ისევ იქავართ რა, იმიტომ რომ ეს კომპლექსები ვერ მოვიცილეთ, რომ ნუ თან კიდე პატარა სახელმწიფოა სუსტი, სალღაცვარც რთულ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში ოკუპირებული ტერიტორია, იქ და დათვი გადგასთაზე, აქ ეს გჭირდება, ეს გჭირდება, ფული არა გაქვს, შეერი ხარ, ეს ხარ, ეს ხარ და ნუ აი ამ სიტუაციაში ვართ, მაგრამ პრობლემა რა არის? აი ისევ რომ დაუბრუნდეთ სააკაშვილის სიტყვებს რა, სადაც იძახის
და ამბობს რომ აი მე გავალ რაღაც წითელი ხაზი აქეთ ვართ ჩვენ და იქით არის დანარჩენი ხალხი თუ შენ აქეთ არ ხარ ესე იგი მტერი ხარ ხო ბაღვაში რა იყო რა ჩვენს ცნობიერებას ეს არის მოღალატე ანუ მოღალატე ხარ ხო და დანარჩენი ვინ არიან ესენი არიან მოღალატეები რომელიც მისი ქვეყნის წრები არიან აი ფაქტობრივად ამ ტერმინებითაც ლაპარაკობენ ხო და ყველანაირად ტყვილით მართლით ამაგრებენ ეხლა ასეთ დროს როდესაც არის თქვა საერთაშორისო ორგანიზაცია და შენ ეუნებიც რომ ვიღა ჟურნალისტი გალახეს თქვა ხო და ნუ ფაქტია ის ხო ხო თავს გააქნევს თუ საზოგადოებაში აი ჩვენ საზოგადოებაში არ არის საკმარისი ხმა ხმა მაღალი ხმა საკმარისი ოდენობის ადამიანები ავტორიტეტული ადამიანები სუფთა რეპუტაციით რისკზე წამსვლელები არ არის ეს საკმარისი ოდენობა ხო და საკმარისი მუხტი არ არის შეიძლება ოდენობა არის მაგრამ მუხტი არ არის თავგანწირო არ არის მაშინ არანაირი ასე თქვა ავტორიტეტული თუ სუპერ ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაცია არ გვიშველის მთავარი უნდა ვიცოდეთ არის ჩვენი საზოგადოება თუ ჩვენ ამას გავაკეთებთ შეუძლებელია რომ როგორადაც ვიღაცებს არ მოწონდეთ დაუშვათ ხელისუფალი რომელიც არ ვარგა ხო და შეცდომებს უშვებს კანონს არ გვევს ადამიანის უფლებებს არ გვევს თუ ძლიერია შიგნით ხმა დამთავრებულია ამისი საქმე იმიტომ რომ არ არსებობს რომ საბოლოო ჯამში რაღაცაზე კი დახუჭავენ თვალს ერთზე ორჯერ სამჯერ მაგრამ მიასეთ იტყვიან სათქმელს იმიტომ რომ გახსნილია სამყარო არ შეიძლება ვერ იმიტომ რომ ფუძე მაჩ ფუნდამენტი ხო არის ღიაობა არის სამართლიანობა ადამიანის უფლებებია ამერიკულ საზოგადოებაში ეს არის 10 ფუნდამენტი გერმანიაში საფრანგეთში გასაგებად თუ ამბობ ხო ამიტომ ჩვენგან გამომდინარე არიან ისინი თუ ისინი არ ამბობენ რაღაცას იგი ჩვენი პრობლემა ჩვენი სისუსტეა ეს საერთაშორისო ორგანიზაციებს მეკითხე იმის გამო რომ ისინი არა მარტო დაკვირვებებია ისინი ფაქტორიც შეიძლება გახდნენ და ფაქტორად გვევლინებიან ხოლმე და ხშირად არც თუ ობიექტურად ახლა თქვათ პირდაპირ ერთი სხვა ისევ იგივე კითხვები და გაგიმეორე რა არის ტესტი მაცამდეობაზე თუ იქნება არ უნდა ვიყოთ ესე მთლიანად ესე აწყობილი იმაზე რომ დედა რას იტყვიან ჩვენზე ეს ორგანიზაციები რომელიც სულაც არ ზრუნავენ იმაზე რომ მაინცდამაინც ჩვენ დაგვიტკიცონ თავიანთი სამდოობა თუცა დაღწინ კრიტიკულად ვიყავი განწყობილი ამერიკის შეერთებული შტატების ერთი რომელსაც მე ვეუბნებოდი რომელთა საელჩოსაც წარმოადგენებსაც ვეუბნებოდი რომ არ შეიძლება ორმაგი სტანდარტებით ოპერირება როდესაც ავტორიტარულ სახელმწიფო რუსეთში ყველაფერზე ამახვილებენ ყურადღებას ფუსი რაიოტის ამბავს მოყვა ერთი ამბავი ხადარკოვსკის მოყვა ერთი ამბავი და ძალიან კრიტიკულად არიან განწყობილი და აქ ამდენი უფლებების დარღვევას იმავე სიმწვავით არაფასებენ ამაზე უნდა მესაუბრო და ვსაუბრობ კიდევაც მაგრამ გუჟინ მოხდა ერთ საინტერესო რამ ძალიან წვავეთ გამოვიდნენ ევროპის ასამბლეის თანამომხსენებლები რომლებმაც უმწვავესად გააკრიტიკეს ხელისუფლება პოლიტიკური პარტიებზე ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლები რომელსაც უმწვავესად გააკეთეს ხელისუფლება და რა იყო ხელისუფლების პასუხი ხელისუფლების პასუხი აბსურდული ჯერთი მათ სატელიტებმა დაზდეს ბრალი ამ წარმოადგენს რომ მოსყიდულები არიან და ლობისტები არიან ქართული ოცნების და ბიზნესი და შემდეგ გამოაცხო საქართველოს მთავრობამ რაღაც მიმართვა სადაც იწყება სრულიად აბსურდული რაღაცით რომ ქართული ოცნება დისკრედიტაცია სახდეს სახელმწიფო ინსტიტუტების. ქართული ოცნება, რომელიც მათი აზრით არის ძალიან სუსტი, ძალიან მაგათ ხოვნა მოიგონ, ანუ 15%-იანი ან 20%-იანი რეიტინგის მქონე ორგანიზაცია ახდენს დისკრედიტაციას. იქაც იცვლება ვითარება, იქაც ხდება ყველა, იქაც მიმდინარეობს მუშაობა და შეფასება იქნება, რა თქმა უნდა, ისეთი როგორც ადრე იყო. მაგრამ მე გეთანხმები ლაშა და ვამბობ კიდეც ვამატებ ჩემით რომ თუ ჩვენ არ ქენით ჩვენი საქნელი არავინ არ მოგვეხმარება არავინ არ დაგუჭერს ხარს და უკაცრავად მინდა დაგიმატო და ორივეს გეკითხებით ჩვენ საქნელში სწორად ეხა გადავდივართ რა უნდა გავაკეთოთ იმაზე ხომ არ არის რომ ეხლა ვე უნდა წინასწარ გამოხატოთ პოზიცია ვინ უნდა ჩაატაროს ეგზიტ პოლები იმიტომ რომ მე არ ამგონია თუ ეგზიტ პოლები გამოცხად და მე ისე იოლად დამთავრდეს წერეთელი გოგორიშვილ საკოცებს და ჩვენ თან ამოცხებს ვინ უნდა ჩაატაროს ეგზიტ პოლები თავიდანვე ხო არ უნდა იქნას ლაშა გამოთქმული რაღაც მოსაზრება და ჩვენი პოზიცია სამდოობა
თუ უდობლობასთან დაკავშირებით. ხო, ნუ ეხა ეგ ძალიან რთული თემაა. ბატონო, ეს exit poll-ი და ამ ორგანიზაცია შეიძლება ძალიან ცუდი პროცესების ხელშეწყობი გახდეს. ჩვენ ვინდა ჩაატაროს exit poll-ი ახლა, მოდი ესე თქვა. Exit poll-ს ჩაატარებს რუსთავი ორი დაუკვეთავს იმ ამერიკულ ორგანიზაციას, რომელსაც Greenberg-ს ალბათ, რომელსაც უკვეთავს. ჩვენ გამოსტილება გვაქვს უკვე ერთმა გნადა, მოგცა გამოსტილება, ცუდი. 8 საათზე ისინი იტყვიან, რომ ნაციონალური მოძრაობა მოიყვა ესა და ეს პროცენტი პირდაპირ ეცეში ჩართავენ ნაციონალების შტაბს და წერეთელი გადაერხვევა ვიღაცას გადაერხვევა წერეთელი. და ეს ახლა ჯერაც შეიძლება მე მგონი რომ ეს არ დამთავრებული აზრიც. დავამთავრე აზრიც. და ეს რომ მოხდება, ეს რომ ვიცით, ჩვენ ეს უნდა ესეთი პრეტუბრიჯონ ნაშტო არუჟონ, ეს ამას ყურადღება არ უნდა მივაქციოთ და უნდა იყოს ალტერნატიული ღონისძიებები. Exit poll-ის გამოცხადება ერთია, მაგრამ მაინც მინდა ყურადღება ისე 29-ზე გამოახვიო, იმიტომ რომ 29 არის ძალიან მნიშვნელოვანი. 29 არის დღე, როდესაც მთელი საქართველო უნდა გამოვიდეს თბილისის ქუჩებში, რადგან მესამე დღეს არის არჩევნები. ამიტომ 500,000 კაცი ყოველგვარი ეჭვის გარეშე, ყოველგვარი კრიტიკული დათვლის შემდეგაც რომ 500,000 იქნება, უნდა დადგეს პატრიოტი და ასურამდე წაბილაშა ბოლო. ხო, exit poll-ებთან დაკავშირებით ძალიან მართლთული კითხვა. მე მგონია ჩვენ უნდა თავიდანვე ვიყოთ საქმის კურსში, ვიცოდეთ მეთოდოლოგია, ვინ არის, რა არის და ყველაფერი ამის თაობაზე და დიდი ხნით ადრე უნდა დავიწყოთ ლაპარაკი. სხვა მიდგომებია, მაგრამ მე ერთ რამეს ვიტყვი, საარჩევნო გარემო არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა არის ეს სამი რამეა ჩემი აზრით განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენ უნდა ყოველდღიურად ყურადღება მივაპყროთ ამას და მუდმივად ვილა. ერთი არის ფული, რაც ხდება დღეს, ხო, ეს არის რა ვიცი, რა ქვია მას, ეს ყადაღები, კონების ინკასოები, სახლის გაყიდვა, ბანდიტობა, ყაჩო, საშინელე ბანკების დაქცევა და შემდეგ ბანკების მიერ ამ ხალხის და მოკლედ ეს ფულის თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც მეტი იქნება მედიაში ამაზე ლაპარაკი, რაც მეტი პროტესტი იქნება ამ უკანონობაზე, უფრო მეტი შანსია რომ რაღაცა ისე არ იყოს როგორც ვიღაცები გეგმავენ. ანუ გაყალბებას ეს შეამცირებს და მეორე არის დაამიშოვენ ეს ფიზიკური ძალადობა და აი ესეთი ფაქტები რაც ვნახეთ ხო, მოწამლა ხალხის გული რაღაცა პეპლებით, სემა ტყეპა, ამაზე არის ძალიან ის და მესამე არის მედია რა ჩემი აზრით. ეს თემა ვიდრე მიიხვალ 29-მდე, ეს თემები არის ძალიან აქტუალური. ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში მუდმივად უნდა ვიყოთ ამაზე, აი ამ თემებზე ორიენტირებულები და მაშინ საერთაშორისო ორგანიზაციები, რომელსაც დაუდებ შენ იმ რეპორტს, რომ ეს CMS იქ რაღაც მოხდა, ამდენი დააყადაღეს, აუცილებლად მოახდენს ეს გავლენას. არ არის საქართველო ჩინეთი და არ არის საქართველო დანარჩენი სამყარო და აქეთკენ ერთი რაღაც გიგანტი გულივერი, ხო, საქართველოს პატარიკონ მასზე ზემოქმედება დასავლეთის, აი ხა კორტნის იმას უსმენდით, ხო, რაღაცებს, ეს არის ძალიან პრინციპული რა. ამიტომ ჩვენ უნდა ვიბზღუნოთ ამაზე ყოველდღიური რეჟიმით რა. Ну, ами დაასრულო ჩვენი კონსილიუმი, ესე იგი არის ერთი პოზიცია გამოიკვეთა, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები, მათ შორის ვიც exit poll-ს ჩაატარებს, ჩვენ უნდა წინასწარ ოქონდეს კაფიოდ გამოხატული პოზიცია, რომ ვენდობით თუ არ ვენდობით ყოველგვარი შუაშისტობის და ესე ვთქვათ პრანჭვის და კეკლუსობის გარეშე ერთი ხრივ, მეორე ხრივ მე არ შემიძლია არ დავეთახმო შალვას მართლაც და 29 სექტემბერი გამოცხადდა ცვლილებებზე მეოცნებეთა დღეთ. მეორე ხრივ 6 ოქტომბერი ხელისუფლებამ გამოაცხადა კმაყოფილთა დღეთ და რომელი გეგმა შეისხავს ხორც, ეს არის მთლიანად დამოკიდებული საქართველოს მოქალაქეებზე. ჩვენ ხვალ შევხვდებით 18 საათზე.